Protestim ცოცავ ოკუპაციას პირობით საზღვართან აქციები არ წყდება. Სოფელ ხურვალეთში დღეს ახალგაზრდებმა დაგმეს რუსეთის ქმედებები, მათ ცოცხალი ჯაჭვი შეკრეს. Შეასრულეს საქართველოს ჰიმნი და საოკუპაციო რეჟიმს კიდევ ერთხელ შეახსენეს, რომ ქართველი ხალხი ოკუპაციას არ ეგუება. Საოკუპაციო ხასთან დღეს მთელი დღის განმავლობაში ჩვენი გადამღები ჯგუფები მუშაობდნენ. Ახლა ღია ეთერში თამარ ადვაძეს ვრთავთ, რომელიც ბოლო ინფორმაციას მოგვაწვდის იქ არსებული ვითარების შესახებ. Საფოს ოკუპაციო ხასთან ვითარება უცვლელია, თუ არ ჩავთვლით იმას, რომ აი ამ ადგილას ეგრეთ წოდებული საზღვრის მანიშნებელი ბანერი აღარ დგას. Როგორც უკვე იცით, გუშინ ბანერი ქართველმა ჟურნალისტებმა ამოიღეს და ხევში გადააგდეს. ხურვალეთში უკვე 4 დღეა აღარც რუსი ოკუპანტები გამოჩენილან, თუმცა ამ ადგილას ხშირად ჩანან ის ადამიანები, რომლებიც ოკუპანტების ქმედებებს აპროტესტებენ. ხურვალეთში ეგრეთ წოდებული საზღვრის აღმნიშვნელი ბანერის ნაცვლად ქართული დროშა ფრიალებს. მას შემდეგ, რაც ბანერი მედიის წარმომადგენლებმა მოხსნეს და ხევში გადააგდეს, ადგილობრივებმა ზუსტად ამ ადგილას ქართული დროშა აღმართეს. ტერიტორიაზე, რომლის მიტაცებასაც საოკუპაციო რეჟიმი გეგმავს, ოკუპანტები ჯერჯერობით აღარ გამოჩენილან. Მოსახლეობა მუდმივი შიშის ქვეშ იმყოფება, რადგან მიწის ნაკვეთების დამუშავებას, რომლებიც ეგრეთ წოდებული საზღვრის მიღმა აღმოჩნდა, მომავალი წლიდან ვეღარ შეძლებენ. მათ ამის შესახებ თავად ოკუპანტებმა უთხრეს. სოფელი მიწის გარეშე რჩება. მე ერთმისალბათ ვარ, აღარ მოგცემ, ვეღარ დავამუშავებ. აქამდე ყოველ წელს ვამუშავებდით. ყოველ წელს ვთესავდი. ვიღებდი უპრობლემოდ, მაგრამ აი ახლა წელს პრობლემა შეგვექმნა. სოფელში რო ხარ, ან საქონელი არ გინდა, ან ხორბალი დათესო, ან ქერი დათესო. ხო გინდა რაღაცა გასო. ნეკარებზე რაღაცოცი მიესედი მაქვს ეგარისულ. ნაკოთებს გარს მივენ, რომელიც დათესილი გვაქვს ისა სხვა. ის ნაკოთი გასული იყო ახა და ის დატო ეს ახა. აღარ მისახნეს და იქ შეიჭრან ეხლა ისევა. ცოცავი ოკუპაციის გასაპროტესტებლად ხურვალეთში დღეს ახალგაზრდების ჯგუფი იმყოფებოდა, რომლებმაც ცოცხალი ჯაჭვი შეკრეს და რუსეთს ამით კიდევ ერთხელ შეახსენეს, რომ ქართველი ხალხი ოკუპაციას არ შეეგუება. ჩამოვედით ზუსტად ამ სასაზღვრო ზორთან, რომელსაც ჩვენ არ ვაღიარებთ, რა თქმა უნდა, და ბოლომდე მივიჩნეთ, რომ ეს ჩვენი ტერიტორიაა და ბოლომდე სანამ სტუდენტები ვართ მომავალში, ჩვენ დავიცავთ ჩვენს ტერიტორიას. ჩვენ მარტო მაშინ კი არ უნდა გვახსენდებოდეს ეს სოფლები, როდესაც ფაქტის წინაშე ვდგები და როდესაც კარგავთ ტერიტორიებს, მაშინაც უნდა გვახსოვდეს სანამ დავკარგავთ და ჩვენ უფრო მეტი სოლიდარობა, უფრო მეტი იმედი უნდა შემოვიტანოთ ამ ტერიტორიას და ხელისუფლებისთვის ეს სოფლები უნდა იყოს პირველხარისხოვანი და პრიორიტეტი და არა მეათასი ხარისხოვანი. საოკუპაციო ხაზი ოკუპანტებმა 5 დღის წინ კილომეტრ ნახევრით გადმოწიეს. ოკუპირებულ ტერიტორიაზე ბაქოს უფსას ნავთობსადენის გარკვეული მონაკვეთი და ხურვალეთელების კუთვნილი მიწის ნაკვეთები მოექცა. როგორც სიუჟეტში ნახეთ, რუსი ოკუპანტები ხურვალეთში უკვე 4 დღეა აღარ გამოჩენილან. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ იმას, რომ იმ შემთხვევაში თუ ოკუპანტები ამ ტერიტორიას მათუხლართებით შემოღობავენ, პირობითი საზღვრის მიღმა 60 ჰექტრამდე მოსახლეობის მიწის ნაკვეთი აღმოჩნდება. ეს იყო ჩართვა საოკუპაციო ხაზიდან. ბოლო ცნობები ხურვალეთიდან თამარ ადვაძემ მოგვაწოდა.